გამარჯობა მეგობრებო. ორ ნაბიჯში? ო, ხდება არის ხანდახან. აბა, ბაბუჩა მოვიდა თელავიდან და მოდით ვნახოთ რა ჩამოიტანა. იპოვა რაც უყვარს, იპოვა, იპოვა. დოშირაკი იპოვა. ტვიქსი, ტვიქსი. პირველი დოშირაკი. ესენი მაცივარში ჩავდოთ მაინც. ანა, ის დოშირაკები შეჭამეს რომ მოვიტანეს მაშინ. სულ თითქმის თემ გამჭამა, ერთხელ ჭამა კამილამ მარტო. ტელეფონი შემართეს ნუ. დედა არ მაძლევს ნებას რომ ვჭამო ამდენჯერ. არ გაძლევ ნებას მარტო მაშინ, როცა საერთოდ სხვა საჭმელი არაფერი არ არის. მიდი აბა გახსენე. არა, არც ორჯერაც არა. მე არ ვაძლევ ნებას, რა ვიცი. იუბილეი გიყვართ ძალიან, ხო, ძალიან კარგი. კიდე? არაფერი. იუბილეი? კი. რძე. იმიტომ რომ ჩემი დედა არის ჯერ. ოხ, ოხ. ნახე რამდენი ტვიქსი მოიტანა, შენთვის არ მოიტანა. შენთვის არ მოიტანა, კამილასთვის მოიტანა. აი, ვაი, ვაი. გეგონა წყალს შეგასხავს, აიღე, მიდი ნუ ყვირი ხარ. მიდი, მიდი. აი, სად ჩაიდო? მიდი, მიდი. მქონდეს მაინც დადებს, მერე მაგდენ ტკბილეულს ვერ მაინც ვერ შეჭამ, ერთსაც როგორ არ დაგიტოვებს. გადმოიყარა ყველაფერი. არა უშავს. მიდი გახსენი დაყარე. აი აქ დადე. ეგ არაფერი დედა. ო, ფუტკარი. აბა დედა წავა განედე. კი არ შეგჭამს. არა უშავს იყოს. ტვიქსები ვის არ უყვარს? სალომემ ჯერ კიდე თვალიც არ გაახილა. არა უშავს. სალომემ თვალი არ გაახილა, კამილა თელავიდან ჩამოვიდა უკვე. იყიდე ტვიქსები ჯერ. ბანანა, ბანანა. კარგად ჩავდე, როგორც ჩავდე, ისე ჩავდე, ორეო. ირმა თუ წავა ამ დღეებში ნაფარეოლში გაუყვები და მოვიკიდე. აი ესეთი. ბაბო. ჰა? ესენი. ჯოხები, შოკოლადი. ეტყობა ლიბრაში, არ ვიცი. მეცი, წანაცემი. იქ არის ხოლმე ხშირად. ესე ჩოკოპაი. ესეთი ჩოკოპაი. არ გახსენი. ო, რატო გახსენი მერე? მაკარონი. ხო, ვერმიშელი გვინდოდა, აღარ გვქონდა. ყველა პირველივე დღეს უნდა გავყიდო. ფილე. ქათმის. გავყინოთ ესენი. ძალიან ცივია. საყინული შეფასებები. და კოლა, კოლა, პეფსი კოლა. კოლა, კოლა, კოკა-კოლა. მიდი. როდის არ სვავდი? მოათრიე, მოათრიე. რა არის იქ? ესენი არ გადმოიღო, კარტოფილია მარტო. არ გადმოიღო. ისე დადე ნაპირზე. ანას პირადობაზე პირადობაზე არ მახსოვს. ოიმე მილე ტუტი ინტერესნე. ხო. გახსოვს ეს პაკეტი? მახსოვს, მახსოვს. მიდი. ჩიფსი. მილე, ესენი ჩაყარე რა საყინულეში. ზემოთ შეყარე. აა, ჩიფსი არ არის. ზედა საყინულეში შეყარე. ჩიტოს, ეგ არაფერი, ვისაც უყვარს იმან შეჭამოს. ჩიტოსი! მიყვარს. ეგ არაფერი. ნუ, ნუ, ძალიან ვაფშე. მე მიყვარს. მეც მიყვარს. ჭადის ფქვილი. ჭადის ფქვილი სალომესთვის ალბათ. დე ნიგოზი იყიდე? ბანანჩიკები. ბანანჩიკები ჯიჯოს. კიდე ერთი ჩიტოსი კიდე ჩიტოსი კეჩუპით. რაღაც კეჩუპით. დაიცა კაცო, კეჩუპი მოყვება შიგნით თუ რამდენია? შეიძლება მოყვება, ხანდახან ხო არის ხოლმე. მოყვება. რო ზოგს მოყვება ხოლმე. მიდი აბა დალშე, დალშე. აი მე კოფი. აუ ხო. აბა რომელია ეგ? აა ეს კრაფტინგი არ გამისინჯავს. კრაფტინგ. ყავისფერი და ჩვეულებრივი ყავისფერი რით არის? ეს არ გამისინჯავს. 20 ლარი არც ძალიან კიდე ორი მაგრამ არა უშავს. ხო. აი რა თქვენ ფასებთან ჩვენ ფასებთან მძვირია და თქვენ ფასებთან კი 6 ლარი. შაქარი, შაქარი, შაქარი. 6 ლარი 200 200 რუბლი. 200 შაქარი, შაქარი. თელავიდან ჩამოვიდა ბაბო უკვე და შენ კიდე გძინავს. კიდე შაქარი. იმდენი შაქარია. სალო 9 საათზე გავიღვიძებო. სოსისონები. თქვენთან ეს არა. ასლამ დედამ უთხრა არ გასაგებია, მაგრამ მაშინ 10-ზე გავიღვიძებო. გამოდის 200 მანეთით მეტი. ძვირია ფრანგი. 200 მანეთად იყიდი 400 გრამიანს იქ. პური. ო, ეს პური გემრიელია. კიდე ერთ. აა, ორი პრეზენტი იყიდე. 6 ლარი ხო? მაინც ძვირია. და კიდე ბოლო. პეჩენიები, ასაწონი. კიდე? სუნელები და რაღაცები არის, მე მგონი არ გადმოიღო ეგენი, ხო. სალოს ყველი მომიტანე. სალო, მიდი ხვალ. ამოდი არ მინდა. ნო, ეგეც მართლა. კიდე ყველი. და ნიგოზი. მან დადე. ნიგოზი მერე თათარა უნდა გავაკეთოთ და მოვაყაროთ. ყველი ნიგოზი და აქ შო. შო, მართლა. და კიდე და ზეთი, ხო. ამოიტანე აბა. ამ ხელა ზეთი. ხო, ნელა დადე დედიკო, ნელა დადე. სალომე, გაწეწილი სალომე. კაი, მივალაგოთ ეს ყველაფერი და ვისადილოთ. და ეგრევე ვჭამოთ ტვიქსები. ტვიქსები იჭამოთ ეგრევე, აუცილებლად. ჭამე. მე არ მოიტანე. მადლობა უთხარი ბაბოს. არაფერი მოგიწევ, ნათე რატო გატოვე? მადლობა ბაბოს. ნახე რამდენი რამე გიყიდე. დედოში ყველაფერი. ხო. პემპერსი. მიასხი, თემუკა, მიასხი. დაიცა იმანაც აიღოს, პატარა, თემუკა. მიდი. აი ეგრე. ბავშვები! მილენა, დედაშენი დაასვენეს, მილე. არა, საკეთება. რა იყო ეს იყო? ფერწყა. მილენა! დედაშენი დასვენდა. მე არ მინდა. მოდი. აი, მელანი. დადი, არ მოვალ. გამაცადო. გამოდი, მამა, წუწაობენ, გამოდი. აი, მოდი, ჯერ გაწუწავ. გამაცადი, მე ავიღო ბოთლი. აი, დაიცა თვითონაც აიღოს მელანო. კამი ეგ დედაშენი იყო. დედაშენი. არა, ტელეფონი დასალდება. ბოჭკაში ჩაგდე, ბოჭკაში. მოვიდა, მოვიდა. დანილა, განიკი ბაბო კიბეებზე გაწუწდებით, გადი. კამილა კი ვარ. გადი, ბაბო, კამილა. კი ვიწყალია. მოდი, გამოვიცვალოთ. არა, ძალიან მძიმეა. რა ფიზამ, რა ფიზამ? ანა რა შვია? Я звезда! რა, თემუკა, მოდი ეხლა, მოდი. თემუკა ძალიან წივია ეგ არა. აი შენ რო გასხავ. აუ ახლა თემუკა მოდი ძალიან ცივი წყლით. გეყოფათ, ბაბო, გეყოფათ. ო, ანა უკვე გაცივდა. მოდი, მოდი, მოდი. პირში შემეცვა. მაგით არა. ნანი გნედლენი არა. მოვიცი, მოვიცი, მოვიცი. მოვიცი. თემუკა არ წაიქცე. თემუკა. თემუკა არ წაიქცე. ანა არ იქ ანა. გეყოფათ, წივია ანა, ხვალ გლუვებენ. დედა გვიკეთებს გემრიელ ღვეზლებს კარტოფილიანებს. ძალიან გემრიელებია ძალიან. აქ სომია გაფუფულებული. აქ შიგთავსია ძალიან გემრიელი. ნიამ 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 ნიამ. აქ უკვე შებრაწულები ძალიან ლამაზები, გემრიელები. ჩემი დედიკო ხვალ მიდის. ვტოვებს. ასე რომ ცუდი ამბავი გველის ხვალ. რა ხდება? მიდის დედა მიდის, გვტოვებს და ვრჩებით. დეიდასთან ვრჩებით. მე ჯერ არ მივდივარ. ჯერ ვიქნები სადღაც ერთი სამებამდე, ოთხამდე ესე სადღაც. თეონაც სადღაც ჩემი დაბადების დღის მერე წავა და მეც ცოტა ხანი კიდე დავრჩები რა, მოკლედ. და მერეც ხშირად ჩამოვალ ხოლმე, ვეცდები. არ დადეგებ. თეო, ასენი კანიკულები бывают? Не помню. არა, მე მგონი არა, ხო? რუსეთში კი არის, აქ აღარ არის მე მგონი. ისედაც გვიან რო იწყება შეიძლება მაგიტოც. მერე მოკლედ ახალი წლის არ დადეგებზეც რაღაცეებზე ჩამოვალ. სადღაც არის ხოლმე ისეთი დასვენებები, როცა 5 დღეც ემთხვევა ხოლმე ერთად და მაგ დროს შეიძლება რაღაცა მოვახერხო. ნახოთ. აუ, წავიდეთ ერთხელ მცხეთობაზე ან რაღაცაზე. ხო გვინდოდა ისედაც მცხეთაში ერთხელ. ერთხელ. სალობიეში. გიждები კამილას მანერებზე კაცს. კამილა კაცს თამაშობენ ხოლმე საღამოსკენ. ესენი ექვსნი არიან ხოლმე, ჩემი ადგილი აღარ არის ხოლმე, მე მაგ დროს წიგნს ვკითხულობ მოკლედ და კამილა თამაშობს. სრულიად როგორც დიდი ადამიანი და მოკლედ ისეს აზარტშია ხოლმე, ისეთ აზარტშია, რომ არ ვიცი, ჩვეულებრივად გადაიქცევა ხოლმე სხვა ადამიანად. და ისე ძალიან რაღაც აზარტულად თამაშობს. აბრაზებს ყველას, იმიტომ რომ აი ძალიან რაღაცა უნდა ხოლმე ყველას რომ მოუგოს. და ხშირად იგებს ხოლმე. და თეონას ძალიან აბრაზებს მაგით. თეონა ამბობს ხოლმე როგორ უნდა მომიგოს ხოლმეო და არა და უგებს. და ღიზიანდება ხოლმე ეს თეონა. მერე მეორე დღეს ეუბნება დღეს უნდა მოგიგო და ისე ვაგებს. ხო თეო? გუშინ თამაშობდნენ რაღაცა 20 თეთრებზე. მერე ერთი დღე თამაშობდნენ ლარებზე რაღაცა ესე რომ რაღაცა სტიმული ქონდეთ ხოლმეო და ერთხელ კამილამ მოუგოთ 5 ლარი. 5 ლარი მოიგო თუ 10 ლარი მოუგოთ კამილა. ისეთი კმაყოფილი იყო, ისეთი კმაყოფილი რომ რა ვიცი. მერე დადიოდა ცხვირ აწეული მოუგე ყველასო. ძალიან სასაცილოა რა. აქამდე მოდის ღვეზლების სუნი უკვე ერთი ცალი მეც მინდა. მიყვარს ძალიან. და ის ბავშვებსაც უყვართ. ძალიან უყვართ. მოგვიტანა პერაშკები ბაბომ. თითქოს ახალი ნაჭამი არ იყო თემუკა, ისე გშია. მოდით. მოდით. ვის უნდა? ფისოს. ფისოს თუ თემუკას? ორივეს. ფისო თემუკა. კარგია, ოღონდ ძალიან ცხელია ჯერ. ცხელია ძალიან. მოდით ახლა გავსინჯოთ. ძალიან გემრიელი ღვეზლი. როგორი რბილია? ეხლა უნდა გვიყიდო მათ მანა იატაკი და გამოწერით? აი ეგ ლიტრშიც არის მაგათ. გამოწერითაც არის 5 ლიტრიანები. სალომე ვაიმე ეს შეიძლება რომელიმე წამს გახდეს. სასწაულია, ძალიან მიყვარს ბავშვობიდან მიყვარს ძალიან. აი რომელიმე წამში გასწრე შეიძლება. არ გახერხო. არ გახერხო. ჩემ დამფინგი. სულ ვჭამ ვიდეოებზე მე მგონი. მაგრამ რა ვქნა ძალიან გემრიელია. ვისარგებლებ. დედაჩემიც სანამ აქ არ ვიკიდე და მაგის გემრიელებებს შევჭამ, მერე სულ ჩემი გასაკეთებელი იქნება. ფინკი ვარჯიშფერი და მე თათა რა კეთდება, ვაიმე, ვაიმე, რამდენი გემრიელობა იყო დღეს, ეგრე როგორ შეიძლება. ეგრე როგორ შეიძლება, რას გვიკეთებთ, რას გვიპირებთ? ქალბატონო ნელი და თამილა, ქალბატონებო. რას გვიპირებთ, ეგ მითხარით? მე ჩამოვასხაო, შენ ნიკოზი დააყარეო. მე აი პატარა თემში მინდა. მაგრამ ცოტა აღარ შევჭამ. მე არ დამიყაროს მგონი. რატო? რომ ცოდნო და ნაყინს აღარ შევჭამ. ამდენი ტკბილეული აღარ შემიძლია. არა, მეგონა რომ ცოტა მოგვიანებით იქნებოდა ეს. სიმართლე რომ ვთქვა. გინდა თუ არა ჭამე. როგორ არა, მაძალებენ, ხო მაძალებ ნელო? რა თქმა უნდა. თანაც ძალიან. თან ძალიან მაძალებს, ეხო ხედავ მაძალებს. გივლი დეიდა მათ იცის რომ ცხელი მიყვარს და მომირბენინებს ხოლმე გვახარებს. უიმე რა კარგი გივლი დეიდა იქ რა უიმე. გვახარებს ნუ იტყვი. მოკლედ ვისაც რამდენი უნდა? რა გინდა? ვისაც რამდენი უნდა თქო? ერთი თევზი მიცეთ. უარაფერს. აი ეს თევზს მიცე. ო, აი მე პატარაზე. ბავშვებო, იქება ბავშვებს არ უნდათ, იქება მეტი აღარ დავაყარო. ექვსიანი. ხო, არ ვიცი, ერთსაც დავაყრი და. ბავშვებო, თათარა ვის გიყვართ? მილე? თათარა. ხო გიყვარს? ზოგ-ზოგებს ცივი უყვარს, ბევრს ბევრს. ბევრს უყვარს მერე სმაფოდ არ ყოფილა. ცივი მიყვარს. გავსინჯოთ, აი მე ეს მინდა პირადად. ოხ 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 ოხ. მელო ხო გიყვარს თათარი, მელო. მელანო თათარა ხო გიყვარს? რატო არა? გიყვარს, მაგრამ არ გინდა ეგ სხვა ამბავია, მაგრამ გიყვარს. ეზარება. აა მე იმის გარეშე დავიდე, კაი, ხო დავიყრე. თუ ხო, კაკლი არა, კაკლის გარეშე ბავშვებს ხო არ დავუტოვო ფიქრობ თან. აა, другое дело. ბავშვებო, მელო კაკლით გიყვარს თუ კაკლის გარეშე? არ მინდა. ისე როგორ გიყვარს? აზზე არა ვარ. სირამო. ჰაერი? აზზე არა ვარ, რა ხდება თქვა მელანომ. ნუ მიყურებს, ნუ ნანა ხო აი. აი, მოდი ისევ ამაზე დავიყრე. ძალიან ბევრია, იმდენი უნდა ჭამო. უფრო თხლად არის, ხო და ბევრი არ დამიდია თამი. არ დამიდია ბევრი. აი მე ნუ აბრაზებ ამ საწყალს. ვაიმე დედა. როგორ ამბობ, ის ცოცხალი აღარ არის. ის ცოცხალი აღარ არის, თქვა თამილამ და თვალები დახუჭა. თვალები და სხვებისა. ვინ არის მაიმუნი, რატო აბრაზებ თემური? არ ვაბრაზებ, გამიმეტიდა. აბრაზებ. ყველა სიყვარულზე უფრო ტკბილო. ესე გეუბნება? სიყვარულზე უტკბილესო მელანო. ხო. ცეკვაზე რო უნდა იაროს ის მელანო. ცეკვაზე უნდა იარო, ჰიპ-ჰოპზე. არა. არა. მაშინ ქართულებზე. ისე ცეკვა. ისე ქართული ცეკვა? მე უნდა არის. ხო, ეგეთებზე. ყოჩა. მე რა ცეკვაზე აბა რა. ყველა ილეთი გააკეთა, რომელიც იცოდა. ხო იცოდა. ყოჩა. მოდით ეხლა აბა ვის გიყვართ თათარა? შემომიერთდით ვის გიყვარს? კახური ფელამუში იმერების დასავლეთ ფელამუში ხო იმით არის ხორბლის სიმინდის ფქვილით. გემრიელ. ამას არა ტკბილი ქუნვას კვაჩის შინაურბან. აი დარჩა ერთად ეგ ძალიან. მაცივაშიც არის. დავლევ. ბავშვები ცვავდნენ მაგას. წველივით. ტკბილი მიყვარს ძალიან. სპირტია რა თქმა უნდა. ანუ რისგანაც თათარა კეთდება ტკბილი, ხო? ტკბილი საჭმელი კი არა. ამის გალევა როგორ შეიძლება? სპირტი და ტკბილი მიყვარს ძალიან. რისგანაც თვითონ თათარა კეთდება. ბაშებო. ანუ როგორც ჩანს დღეს უკვე აღარ წავალთ, ხო? და ხო გიყვარს ისე? წავიდეთ რა. მე მან მოდის და თან ბოდითა თემა. წავიდეთ სკოლაში და მიხმარე. რა იყო? რაღაც საქმე იყო ეს? ჰა? აკაუნტი არა, იმაზე. პირდაპირში? მერე რატო გადიხარ? სახლი არ მიჩვენებია, ვთამაშობდით და კარტებს რო ვალაგებდი, შენ ქვევ გამოჩნდა. არა და წამიერად იყო, რასაც ქვია. და? და ეხა მთხოვს რაღაცა უდასწყაველი ლიცნას რაღაცა ეგეთი. ეგ რა არის? არა გისა კარგი იყო, მარაგი და პასპორტი. ხო, გაგვიწვს. ცოტა ის არის დღეს თელავში იყიდა კაკალი დედამ. და ცოტა მზაღეა. მზაღე რა? იმან გაგიხარ ანა. ძლივს საღეჭი? ჰა? არა, ცოტა რაღაც ე კოფი რო ხას. გემორო. ჰავა ვარსკვლავები თუ ჩანს, არ ჩანს. აუ, ესე არ ჩანს. აი, ერთი ცალი ჩანს, ორი ცალი. ოი. ჩვენთვის ყველა ჩანს. ხო, თვალით ყველა ჩანს და ისე ცოტა ვარსკვლავი ჩანს, ტელეფონი ძალიან ცოტა ჩანს, აგერ კიდე ერთი უფრო ანათებს. ძალიან კაშკაშები ჩანს და ისე ჩქარა ისე ძალიან ბევრი ვარსკვლავი, აგერ კიდე ერთი ჩანს. ქალაქში არ არის ვარსკვლავები, არ ჩანს კარგად.